წითელი და ოქროსფერი. მეგობრო, მოგესალმებით, ეხლა რაღაცას ვიზავ. მთლიანი ავიღო და ბუშკვერტს. და მეგობრებო, ვიღებთ ამჯერ ბარბარე. მიესალმე ხა. გამარჯობა. ეს ჩემი ძმა ნიკა. გამარჯობა. და მე. და ამას შევჭამ ჩიტმა დაგვიყარა. აი, ხო, მეგობრებო, ჩიტმა მადლა დაგვიყარა, არ ვხუმრობ. და ოქროსფერი ჩიტმა დაგვიყარა დედას გებიცებით. ოქროს კვერცხი. ხო, მეგობრო და დავაგემოვნოთ ყველა სხვა და გემოები აქვთ მე აბა მე ვაგემოვნებ. მე მე ოქროსფერს. ცისფერს ვაგემოვნებ მე მეგობრებო. ნაგავს აქვთ. ჯამში. მოდი დავაგემოვნოთ. რა კაი. მეგობრებო. კვერცხის ფორმა. რა, ეს ოქრო ბარბარე ოქროს ფერს აგემოვნებს, გაჩვენოთ, მოდი. აგე ოქროსფერი. მეგობრებო. აი ესეთებია. ანუ უკვე გახსნა. ა გამდელია. აბა ეს გავსინჯოთ. იმედია ძალიან ცუდი არ იქნება, მეგობრებო. ამასობაში თქვენ დაალაიქეთ ეს ვიდეო, ძალიან კარგი იქნება. ხო, დაალაიქოთ. ძალიან იყო. ვიდეო გამოწერეთ ჩვენი ახლი და დაბლა ღილაკს დააჭირეთ. წითელ ღილაკს დააჭირეთ. მე შემდეგ უნდა გავსინჯო ეს. აი მეგობრებო. მე ის გავსინჯე და ძალიან მოდი იყო. მე დავწერ ამას აი ესეთებია. 10-დან 9-ს. მე იმას აი ეს 10-დან 10-ს ავუწერ. არის. მე გავსინჯე ლურჯ უკაცრავად. რამდენსა? ლურჯია ეს. ანუ დავწერ, ჰალო. 10-დან 10-ს. მე 100-დან 100. რაო? 10-დან 10-ს. ნიკა ძალიან მოეწონა. კაი. კვერცხი არა. არა, ჩიტმა გამოგვიჩიკა ეს კვერცხები. არა, ეს ტყეში ვნახეთ. ხო, ჩიტმა გამოჩიკა. და მე თავიდან მეგონა მეგობრო მაგი შვილები. ძალიან გემრიელია. მაგაზე მაგარი გემრიელია მეგობრებო, აქ მოვატარებ კამერა. არა ვიცი, მე 10-დან ამას 8-ს დავუწერ. მე ამას ლურჯი გავსინჯე ასეთი და დავუწერ 10-დან 8-ს. ეს კაი იყოს. შეფუთვა კაი აქვს, მაგრამ ეხა გავსინჯავ წითელს. ვაიმე! რა ცხარია. რომელი გასინჯე? წვანე. ვაიმე, მეგობრებო. ვუიმე რა მწყარია. ვაიმე, ამას ვუწერ 10-დან 20. მამას მაღლა 10-დან 20 ვიმიცხარებია. მეგობრებო, მე 0-დან 0-ს. მოვალ, კაი. და მეგობრებო, ვაგრძელებთ. ძალიან უცხარი იყო და ბარბარეს, აი რა მოვიდა. რა მოვიდა წვენი დაეგზა. სად ეკალო იქა? არ გვინდა მანო. აბა რომელია? აუ წითელი არ იყოს. აი ამას ვსინჯავ მეგობრებო მე. ო ძალიან მცხარი იყო ეს. და 10,000 ლაიქი უნდა ავიდე ეს რომ წითელი უნდა გავსინჯო. გავაგრძელოთ ვიდეოები, თორე აღარ გაგრძელდება მერე ვიდეოები. ხო? აღარ გაგრძელება თუ 10,000 ლაიქზე. არა, ეს ვიდეოები. ხო, თორე მოვყოდებით მერე. კარგი ხო ვყურებ. აი ესე იგი. ამას ვუწერ 10-დან 7-ს, რადგან წითელი აბა კარგად გავსინჯო, ჯერ კარგად. არა, კაცო, 10-დან 10 ვუწერ, წითელი ძალიან გემრიელია. არა. ეხა ვარდისფერი გადამრჩა და მწვანე. ხო, არა, მწვანე ხო გავსინჯე. ეგ ძალიან ცუდი იყო. აი ეს ვაიმე! რა არის? ყალი შეარჩოვიდა და უღეჭი ჩავყრები და ყალი შეარჩოვიდა გაფიცე. რა? აი ეს არ გაგვისინჯია. ნახე რა, ნახე რა. მეგობრებო. მეგობრებო, ახლა უნდა ამას გაისინჯა. ვუწერ 10-დან 7-ს, რადგან ძალიან გრადუსიანია. მე რა არის? გრადუსიანი. მე კარგი ხო რა გრადუსიანი შემაშელა სიტყვა რაღაცა. მე 7-დან 10. 7-დან. 7-დან 10 წელს ნიკა. Na. აი მოგი. Na. ჩვენ კარგად გავთიშოთ ვიდეო. ნახვამდის. არა. ამ მწვანე დამჩაული მეცა. ეს მწვანე არ დამჩაული. ეს მწვანე ფერი ეს რა არის უკვე? აი ავიღო და ის. მწვანე ფერი. აი ეს ფერია. რა ფერია? მწვანე. თუ მე არ ვიცი რომელია. აუ მე რა ვი მეგობრებო, აი ამასობაში უნდა დაალაიკოთ ეს ვიდეო. 10,000 ლაიქზე უნდა ავიდეს, რომ ესეთი ვიდეოებიც დავდო. არა. ამას უტეს ნოლი თუ რა საზღრობა ვაფშე გემუარა აქვს. ეს მაგასა იმაში. აუ 10-დან 3-ს. 10-დან 3-ს, არა. რაიმე მეგობრებო, ვაფშე გემუარა აქვს. რაიმე 10-დან 1. 10-დან მე 3 და კი რაღაცა გემუარა, მაგრამ კი გემუარა. ჩვენ შემოგიერთდებით კიდე ბევრი ხანი. მაგრამ ეხლა ხვალ გადავიღებთ კიდე. რა ხვალ? ჯერ არ დაგვიმთავრებია დებილი ვიდეო. ეხლა რამეებს მოიტანთ. მოდი ახლა რაღაცები გავსინჯოთ კიდე. და მეგობრებო, მოვართ, მოვართ. კარგ წუთს მეგობრებო მოვა. აი. და მეგობრებო, კარგა. და ლაიქეთ აუცილებლად. აბა ჰე და აბა ჰო.